როდესაც ერთი წლის წინ დაახლოებით 39 M5 გადავიღე, მაშინ ვთქვი, რომ 500 ის მანქანა მერჩივნა სიარულით რა. და ძალიან დიდი შეცდომა დაუშვი. 39 M5-ში BMW გაძლევს მექანიკურ გადაცემათა კოლოფს, 400 ცხენის ძალიან ძრავს და გეუბნება, რომ მიდი ჯიგარო, რაც გინდა ქენი. აქ კი Mercedes-ი გეუბნება, რომ შენ არაფერი არ იცი ჯონ სნოუ, ეს ჩვენ ვართ ინჟინერიის ღმერთები და ჩვენ ვიცით როგორ უნდა დადიოდეს მანქანა. შენ არაფერი არ იცი. ამიტომ უნდა დავრწმუნდეთ, რომ შენი 70 წლის ქალის სქილებით ნებისმიერ მოსახვევს ისე გაივლი, რომ ვიღაც რო შემოგხედავს არ იტყვის, რომ Mercedes-ის ბრალია, რომ ეგრე გადიხარ. და გააკეთეს მანქანა, სადაც შენ უბრალოდ საჭო უნდა გადაატრიალო და მორჩა. ნებისმიერ მოსახვევს იდეალურად გადიხარ. Mercedes-ში გვითხრეს, რომ კი, BMW გაძლევს ძალიან კარგ ნაჯახს, მაგრამ ჩვენ გაძლევთ დედამოტყდულ ბენზო ხერხს და თან ვრწმუნდებით, რომ თითს არ მოიჭრი.